განათლების ახალი მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა აუდიტორიას 15 წევრებს შეხვდა. შეხვედრა დახურულ კარს მიღმა 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. როგორც მინისტრმა შეხვედრის შემდეგ განაცხადა, ხუთშაბათამდე სტუდენტებს იმ საკითხების მოგვარებაში დაეხმარება, რომლებზეც ამ დრომდე ვერ თანხმდებიან. მისივე თქმით, აუდიტორიას 15 ის ძალა, ვისაც უნივერსიტეტის განვითარებას სურს. ალექსანდრე ჯეჯელავას განცხადებით, უნივერსიტეტის თვითმართველობის სისტემის რეფორმა მნიშვნელოვანია. მინისტრის თქმით, უახლოეს მომავალში უნივერსიტეტის თვითმართველობის წარმომადგენლებს და ყველა იმ დაინტერესებულ ჯგუფს, რომლებიც ამ პროცესში არიან ჩართული, აუცილებლად შეხვდება. მაძლევენ საშუალებას, რომ მათთან ვიმუშაო კონსტრუქციულად პირველ რიგში იმ საკითხებზე, რომელიც არ ითმენს, ასე ვთქვათ, ხო, ეს არის განათლების ფუნდამენტურ რეფორმასთან დაკავშირებული საკითხები, ეს არის თვითმმართველობის სისტემასთან დაკავშირებული საკითხები და მოკლედ მე მივიღე სტუდენტებისგან დავალება, ასე ვთქვათ, რომ ძალიან ოპერატიულ რეჟიმში შევეცადო მთავრობაში ეს ყველა საკითხი გადავწყვიტო, რასაც შეუდგები დაუყოვნებლივ. ახალი მინისტრი დაგვპირდა იმას, რომ გაარკვევს ხუთშაბათამდე, ხუთშაბათ შედგება მომავალი შეხვედრა, ხუთშაბათამდე გაარკვევს საკითხს. გადადის თუ არა თვითმართველობის შესახებ მუხლი გარდამავალ დებულებებში. თუ რჩება ისევ კანონში. მოხერხდება თუ არა ამ კანონის პარლამენტამდე მიტანა. ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით ინიციატივას, რა შეეხება პრობლემის მოგვარებას, მე მგონია და მე მჯერა, რომ აუდიტორიას 15-ში და მთელ საუნივერსიტო საზოგადოებაში არიან ჩასაღადმოაზრომი ადამიანები, რომელთა შეუძლიათ დიალოგი, კონსტრუქციულ რეჟიმში საუბარი, ჩვენ შეგვიძლია გავერთიანდეთ საუნივერსიტეტო მიზნებისკენ და ერთად მსჯელობით, კამათით თუნდაც, მაგრამ რა თქმა უნდა მოლაპარაკებების და დიალოგის რეჟიმში, აზრთა გაცვლა-გამოცდის რეჟიმში ჩვენ უნდა მივაღწიოთ შედეგს.